ამერიკის შეერთებულ შტატებში გლოვის დღეებია. გაიცანით უცხოეთ ის ახალ ამბებს ჩვენს მიერ მომზადებულ ვიდეოკოლაჟში. ჯონ მაკეინის გარდაცვალების გამო ამერიკის შეერთებულ შტატებში გლოვის დღეებია. ამერიკელი სენატორის დაკრძალვის ცერემონიის დეტალებს ჯერ კიდევ ათანხმებენ, თუმცა ცნობილია, რომ სამოქალაქო პანაშვიდი არიზონის შტატის კაპიტოლიუმში 4 შაბათსა და 5 შაბათს გაიმართება. შემდეგ კი ცხედარს ვაშინგტონში გადაასვენებენ. დაკრძალვამდე ის კაპიტოლიუმის შენობაში იქნება დასვენებული. პროცესია იგეგმება ვიეტნამის ომის ვეტერანთა მემორიალთან. ცერემონია ასევე გაიმართება ვაშინგტონის საკათედრო ტაძარშიც. სენატორს ანაპოლისში საზღვაო აკადემიის სასაფლაოზე დაკრძალავენ. ცნობილია, რომ ჯონ მაკეინის ოჯახი დაკრძალვის ცერემონიაზე არაპირებს დონალდ ტრამპის დაპატიჟებას. მას მხოლოდ ვიცე-პრეზიდენტი მაიკ პენსი დაესწრება. იგეგმება ყოფილი პრეზიდენტების ჯორჯ ბუშისა და ბარაკ ობამას სიტყვით გამოსვლები. ახალი ანტირუსული სანქციები, რომელიც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ოფიციალურ მოსკოვის სოლსბერიში მომხდარი ქიმიური თავდასხმის გამო დაუწესა, დღეიდან ძალაში შევიდა. ახალი პაკეტის თანახმად იკრძალება რუსეთზე ამერიკული კრედიტის გაცემა, იარაღის ექსპორტი და ორმაგი დანიშნულების პროდუქციის მიწოდება. ვაშინგტონში არ გამორიცხავენ, რომ ნოემბერში რუსეთს კიდევ უფრო მკაცრი სანქციები დაუწესონ. ამჯერად შეზღუდვების საქონლის იმპორტსა და ექსპორტზე გავრცელდება. ბელარუსის პრეზიდენტმა ალექსანდრ ლუკაშენკომ რუსი ჟურნალისტების მიერ ბელარუსის პოლიტიკის გაშუქების სტილი გააკრიტიკა და მათ იდიოტები უწოდა. ამის შესახებ პრეზიდენტმა ტელეკომპანია ბელარუს პირველთან ინტერვიუს დროს ილაპარაკა. შესაძლოა საკუთარ თავს ბევრის უფლებას ვაძლევ, როდესაც ამაზე ღიად ვლაპარაკობ, მაგრამ ეს ჩემი ხასიათიდან გამომდინარეობს. ამაში არაფერი იყო სამარცხვინო ან მავნებლური, როგორც ამის შესახებ ზოგჯერ წერენ, განსაკუთრებით რუსეთის ფედერაციაში. ათასგვარი იდიოტები, სხვაგვარად მე მათ ვერ უწოდებ. ასე უპასუხა ლუკაშენკომ რუსული მედიის ბრალდებებს, რომლის თანახმადაც ლუკაშენკო ანტირუსულ სანქციებს შეუერთდა იმიტომ, რომ რუსეთისგან რაღაც მოითხოვოს. ჩინეთში ხანძარს მსხვერპლი მოჰყვა. ცეცხლი ჩრდილო-აღმოსავლეთით ჰარბინის ერთ-ერთ სასტუმროში გაჩნდა. ამავე ინფორმაციით დაღუპულია სულ მცირე 20 ადამიანი. ძლიერი კვამლის გამო, ინტოქსიკაციით და სხვადასხვა სიმძიმის დამწრობით არიან დაშავებულებიც. ხანძრის გაჩენის მიზეზი უცნობია.